Ավიცანი შესანიშნავი ტყუპები ორ წლი ნახევრის ნოა და თაისია რომელთა გაძლება რთული კი არის სახში მაგრამ დღესასწაული და მოდით ნახოთ ორი ნახევრისები მარტივი არ არის ამ პანდემიის პერიოდში თან ვერ ვასეირნებთ წლის ნახევარზე იყვიძებენ შემოვლენ გამოყვიძებენ და აიყვირებენ და გარბიან Ben zannediyorum ki rahatlıyor pandemiyiz. Bir öbürsü çaketim, sivseşi, ori bavşu gazırdı. Ne az bir şey. Kuvvet zaten skuteri verilo esitler katsaya bir de. Albat, savara ulu 1 kilometre smayın stadi sam oru takşoz teli dre da ahrimi. Ben sprey bulup çoğule privat, monatçıkta yapa sakızdaşı. Ne bismir sakmışı ve xmale bir ik bavşu tabana ik ne ba ik tad. Gansa kutrebi dazi ne baze. Magrat xalisu. Ხოლმის მინდა კაპირება გამოთქვა ქალების მიმართ როგორც დიან ქალები 2 3 4 5 ბავშვი ბავშვი არის ან ხანს უზუნებს ან ღერის დადის ულაპარაკოს ბიჭს მე ვასმენებჯას პირველი სიტყვა სხვათა შორის იყო ბაბუ და მეორე სიტყვა იყო დიზი ანუ დიზი გილესპირა და დღესაც დიზი არის მაგისტვის მუსიკა ჯაზი Bav şeuzliyeti nakhevari amis da 20 წუთი იჯდეს და ესე უსმინოს რა ყველაფრით ერთობიან ეხლა ჩემაშვილმა დედამის უყიდა საახალწლოდ პერსასრუტი მთელი დღე დადის ამ პერსასრუტით და გვის და თვითონ გონია რომ ერთობა და ხოდი ჩვენ საქმეს გვიკეთებს ვერ იღლებიან ენერგიას ვერ ხარჯავენ ვერაფერს კიდევ ვიმეორებ რომ რთულია რა ჩაკეტი სივრცეში 50 კვადრატულ მეტრში რო სადმე გათან ახლა ავეჯი წოდგა სათამაშოებია უამრავ მართალი გითხრათ ძნელია მაგრამ ეს ძნელია ყველას დიდი кайფი რაც ადამიანს გააჩნია ყველა ოჯახში ყოველთვის უნდა იყოს პატარა რა ჩემი მოსაზრება ასეთია